ვიზიტის შემდეგ ხელისუფლება რაც შეიძლება მეტად უნდა გააქტიუროს საერთაშორისო თანამეგობრობასთან თანამშრომლობა. ამის ნაცვლად სამწუხაროდ საუბედუროდ ჩვენ ვიღებთ რუსეთისთვის საყრდენს პარლამენტში პატრიოტთა ალიანსის სახით და გვესმის განცხადებები მთავრობის წევრებისგან, რომელიც ერთგვარად აბალანსებს უკვე პენსის ვიზიტს და ძალიან მკაფიო და მკაცრ განცხადებებს საქართველოში. ეს არის პასუხი რუსეთის მხრიდან პუტინის ვიზიტი აფხაზეთში და ბუნებრივია მისი დაპირებები არის ცდელობა, რომ მოიგოს აფხაზი ხალხის გული.